მოგესალმებით ყველას. მიხარია, რომ ყველა კარგად ხართ და ჯანმრთელად ხართ და დღეს ჩვენ ვიწყებთ მენეჯმენტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციონალური მიმართულების ფინანსური მენეჯმენტის სწავლას. ფინანსური მენეჯმენტი არის ჩვენი წიგნიდან მეათე თავი და მომავალი სამი კვირის განმავლობაში ჩვენ ვისწავლით ფინანსურ მენეჯმენტს. ვისწავლით რა არის და როგორი და როგორი ხარჯები არსებობს ფინანსურ მენეჯმენტში. როგორი და როგორი ბიუჯეტი არსებობს, როგორი რეპორტინგი არსებობს, ფინანსური რეპორტინგი, როგორ ხდება, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მოძიება, შეგროვება, აღრიცხვა, ანალიზი და შეჯამება ფინანსურ მენეჯმენტში. ფუნქციონალური მიმართულებაა ფინანსური მენეჯმენტი, რომელიც მოიცავს ბუღალტერიას და ფინანსების მართვას. ბუღალტერიას გააჩნია თავისი ენა, და ეს არის გარკვეული ბიზნესის ენა, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა ვისწავლოთ. გამომდინარე იქიდან, რომ მე თქვენ ყველაფერი დაგიწერეთ დაფაზე. ჩანს დაფა? ყველა ფორმულა, ყველა განმარტება და ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რაც ჩვენ გვჭირდება, წერია დაფაზე. და აგრეთვე წერია იმ პრეზენტაციებში, რომელიც მე თქვენ მოგაწოდეთ. მე უკვე გაქვთ ეს მასალა ყველას აბსოლუტურად და შესაბამისად მე მინდა, რომ გამოჩნდეს თან ეს დაფაზე, რაც წერია, ეს ფორმულები და თან მინდა, რომ ზეპირადაც გესაუბროთ და თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, აუცილებლად მომწერეთ ან დამისვით კითხვები მიმდინარე ვიდეო გაკეთების მიმდინარეობის დროს. რამე კითხვები ხომ არ გაქვთ ამ ეტაპზე? ნიკა, თათუკა, ლევან, თომა? შეჯერობით არა. კარგი. რაც შეეხება ზოგადად ვისთვის არსებობს საერთოდ ფინანსური მენეჯმენტი, რატო ასეთი მნიშვნელოვანი ეს დასკვნითი ნაწილი? როგორც ყველა ფუნქციონალურ მიმართულებას მენეჯმენტში, რომელიც ჩვენ უკვე ვისწავლეთ, ხო, წლის დასაწყისიდან ჩვენ ვისწავლეთ ადამიანური რესურსების მართვა, მარკეტინგი, რისკების მართვა, დროის სტრესისა და კონფლიქტების მართვა, ვისწავლეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, მასალა ყველა თითქმის ყველა ფუნქციონალური მიმართულებებიდან და დასკვნითი ნაწილი არის ფინანსური მენეჯმენტი. რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ თითქმის ყველა კომპანიისთვის არ აქვს მნიშვნელობა კომპანიის ზომას, დიდი კომპანია, საშუალო თუ პატარა, ფინანსების მართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თუ თქვენ არ იცით, როგორ ასე ვთქვათ, მართოს თქვენი ბუღალტერია, როგორ შეაფასოთ შემოსავლები, როგორ დაახარისხოთ ხარჯები, როგორ განსაზღვროთ წლის ბოლოს მოგება, როგორი და როგორი გადასახადები არსებობს და როგორ დაფაროთ ეს გადასახადები, ანუ ეს ყველაფერი თუ არ იცით, შეუძლებელია, რომ კომპანია იყოს წარმატებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვამბობთ და განსაზღვრავთ, რომ ფინანსური მენეჯმენტი არის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციონალური მიმართულება, რომელიც განსაზღვრავს ფინანსური ინფორმაციის მოძიებას, შეგროვებას, აღრიცხვას, ფინანსურ ანალიზს, შეჯამებას და შედეგების რეპორტინგს. რეპორტინგი ეს სიტყვა ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვახსენებთ და უნდა განსაზღვროთ, რომ არსებობს 4 ტიპის რეპორტინგი. არსებობს 4 ტიპის ხარჯი და ასევე 4 ტიპის ბიუჯეტი. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ფინანსურ მენეჯმენტზე, ძალიან კარგად უნდა დავუსვათ საკუთარ თავს კითხვა: რომელი რეპორტი? ხარისხობრივი რეპორტი, რაოდენობრივი რეპორტი, განსაკუთრებული რეპორტი, ანუ როდესაც დამთავრდება წელიწადი და ხდება დონორებთან, სპონსორებთან, ინვესტორებთან ჩვენი ფინანსური, ასე ვთქვათ, საქმიანობის რეპორტი, რეპორტინგი, ხო? რომელი რეპორტი და რომელი რეპორტი რას ასახავს? აგრეთვე ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ პროექტის ხარჯების შეფასებას და კონტროლს ახორციელებს ფინანსური მენეჯერი პროექტის მენეჯერთან და ბუღალტერთან ერთად. როგორი და როგორი ხარჯები არსებობს? ხარჯები არსებობს პირდაპირი და არაპირდაპირი. Direct expenses და overhead. დავიმახსოვროთ, 4 ტიპის ხარჯი არსებობს. სამუშაო ძალა, სამუშაო მასალა, სხვა პირდაპირი ხარჯები
და არა პირდაპირი ხარჯები. ანუ პირდაპირი ხარჯები მოიცავს, აი დაფაზე ხარ წელია და კარგად ჩანს, direct labor, direct material, other direct expenses და overhead. რა არის ეს overhead-ი? Overhead-ი არის ყველაფერი, რაც არ არის პირდაპირი ხარჯი. პირდაპირი ხარჯების შეფასება, არა პირდაპირი ხარჯების შეფასება, ხარჯების და მოგების ანგარიში, თანამშრომელთა ანაზღაურების ანგარიში, პროექტის ნაღდი ფულის ანგარიში, cash flow, ფინანსური ბენეფიტები, სამუშაოს პროგრესის მონიტორინგი, ხარჯებისა და გრაფიკის კონტროლი, დარღვევების გამოვლენა, პროექტის მენეჯერის ინფორმირება, გარე აუდიტის დასკვნა. ეს ყველაფერი არის ხარჯების მენეჯმენტი, რაც ჩვენ ახლა ჩამოვიდეთ. ხარჯების კონტროლის მიზანია სამუშაოს დაგეგმვა, შეფასების ინდიკატორების განსაზღვრა, სამუშაო ძალის შეფასება, არაპირდაპირი ხარჯების შეფასება და მენეჯმენტის რეზერვის განსაზღვრა. ჩვენ აღნიშნეთ, რომ მენეჯმენტის კონტროლს, ფინანსური მენეჯმენტის კონტროლს ახორციელებს management cost control system. აი, მეც მიწერია უყურეთ MCCS. MCCS არის Management Cost Control System. რატომ არის აუცილებელი მთელი სისტემა იმისთვის, რომ მოხდეს ხარჯების კონტროლი? ეს სისტემა მოიცავს დახარჯული რესურსების შეფასებას, სტატუსისა და მიღწევების შეფასებას, რეზულტატების შედარებას დაგეგმილთან და რეზულტატების საფუძველზე კორექტირებას. ანუ როდესაც ჩვენ ვიწყებთ პროექტზე მუშაობას, სხვა რა აქვს მნიშვნელობა, ეს არის პატარა პროექტი თუ დიდი პროექტი, პროექტის დასაწყისში ყოველთვის გეგმავთ ჩვენს ხარჯებს, ხო? ჩვენს ბიუჯეტს. ჩვენ განსაზღვრავთ, რომ აი ამ პროექტზე უნდა დაიხარჯოს ამდენი თანხა და ეს თანხა უნდა დაიხარჯოს სამუშაოს შესრულების თითოეულ ეტაპზე განსაზღვრულად, ხო? უკვე როდესაც გავიდა პირველი 6 თვე, ჩვენ ნახეთ რეზულტატების შეფასებას, ხო? რამდენად სწორად დაიხარჯა თანხა, რამდენად მიზნობრივად დაიხარჯა თანხა და რამდენად სწორად მიმდინარეობს პროექტის პროგრესი. იქიდან გამომდინარე, თუ არასწორად ხდება თანხების ხარჯვა, ამ დროს ხდება კორექტირება ბიუჯეტის და კორექტირება აგრეთვე გრაფიკის. ეს მოიცავს მენეჯმენტის ხარჯების კონტროლის დოკუმენტაცია, კონტრაქტებს. კონტრაქტებს როგორც მომწოდებლებთან, აგრეთვე კონტრაქტებს თანამშრომლებთან, აგრეთვე კონტრაქტებს პარტნიორებთან, სამუშაოს შეფასებას, სამუშაოს სტრუქტურას, სამუშაოს გრაფიკებს, ბიუჯეტს და ფინანსურ უწყისებს. მომავალ ხუთშაბათს ჩვენ ვისწავლით, როგორ ხდება ფინანსური უწყისების შექმნა ფინანსურ მენეჯმენტში, ხო, არსებობს სამი მთავარი ფინანსური უწყისი და ამაზე ვისაუბრებთ მომავალ ხუთშაბათს. დღეს ვისაუბრებთ ხარჯებზე, ხარჯების შეფასებაზე, ბიუჯეტებზე და რეპორტინგზე. მენეჯმენტის კონტროლის სისტემა მოიცავს 4 ეტაპს. პირველი ეტაპი არის სამუშაოს შეფასება. მეორე ეტაპი არის ხარჯების თაობაზე ინფორმაციის შეგროვება. მესამე ეტაპი არის ხარჯების ანალიზი და დოკუმენტირება. მეოთხე ეტაპი არის მომხმარებლებთან, დონორებთან, ტოპ მენეჯმენტთან, ინვესტორებთან რეპორტინგი და აუცილებლობის შემთხვევაში ხარჯების კორექტირება. ანუ თუ თქვენ ძალიან ოპტიმიستური ბიუჯეტი დაგეგმეთ პროექტის დასაწყისში და უკვე როდესაც დაიწყო პროექტი, ამჩნევთ, რომ ეს ბიუჯეტი, ასე ვთქვათ, არ არის ხო საკმარისი. ამ შემთხვევაში თქვენ რა თქმა უნდა ტოპ მენეჯმენტთან შეთანხმებით ახდენთ კორექტირებას, ანუ გარკვეულად ბიუჯეტის გადახალისებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, არსებობს ხარჯების 4 ტიპი: direct labor, სამუშაო ძალა, ანუ ის მუშა ძალა, ვინც უშუალოდ თავისი ხელით ქმნის პროდუქციას, ხო? სამუშაო მასალა, direct material, DM, რაც არის მაგალითად შენებლობის შემთხვევაში სამშენებლო მასალა, ხო? თუ თქვენი პროდუქტი არის მაგალითად მაგიდები და სკამები, ამ შემთხვევაში ის მასალა, რისგანაც კეთდება მაგიდები და სკამები.
თუ თქვენი პროდუქტი არის მაგალითად პური, პურის გამოსაცხობა გაუცილებელია ფქვილი, ხო, დროში და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, სამუშაო მასალაში მოიაზრება ის მასალა, რომელიც უშუალოდ პროდუქტის შესაქმნელად არის აუცილებელი. და სხვა პირდაპირი ხარჯები. ყველა პირდაპირი ხარჯი არის უშუალოდ დაკავშირებული პროდუქტის შექმნასთან. მუშაძალა, სამუშაო ძალა, რომელიც თავისი ხელით ქმნის პროდუქციას და სამუშაო მასალა. ეს არის ყველაფერი direct expenses, DE, ანუ პირდაპირი ხარჯები. ჩვენ აღნიშნეთ, რომ გარდა პირდაპირი ხარჯებისა არსებობს არაპირდაპირი ხარჯები. არაპირდაპირი ხარჯები არის overhead, ინგლისურად, და ხშირად ორჯერ და სამჯერ უფრო მეტია, ვიდრე პირდაპირი ხარჯები. არაპირდაპირი ხარჯებია მაგალითად შენობის იჯარა, კომუნალური ხარჯები, დენი, წყალი, გაზი, დასუფთავება, ტელეფონის და ინტერნეტის ხარჯები, შუებულება და მივლინება, მენეჯმენტის ანაზღაურება, საკანცელარიო და საოფისო ნივთები, ბიულეტენი, დაზღვევის ხარჯები და ტრანსპორტის ხარჯები. ანუ ყველაფერი ის, რაც უშუალოდ პროდუქტის შექმნასთან არ არის დაკავშირებული, არის არაპირდაპირი ხარჯები, ანუ overhead. შესაბამისად, ხშირად აი ეს overhead, რაც არის მენეჯმენტის ხელფასები, საკანცელარიო ნივთები, ბიულეტენი, შუებულება, მივლინება, კომუნალური და შეხარჯები და შენობის იჯარა სამჯერ და ოთხჯერ უფრო მეტია, ვიდრე უშუალოდ პროდუქტის შექმნასთან დაკავშირებული ხარჯები. როგორ ხდება პირდაპირი ხარჯების დაანგარიშება? პირდაპირი ხარჯების დაანგარიშება არის ძალიან მარტივი. ამ დროს ხდება direct expenses, უდრის direct labor plus direct material. ანუ პირდაპირი ხარჯები არის სამუშაო ძალისა და სამუშაო მასალის ჯამი. ხო, ხდება სამუშაოს შეფასება, ხო? შემდეგი ეტაპი არის სამუშაოს შეფასება. ამისთვის აუცილებელია სამუშაო მონაცემების განსაზღვრა, ანუ მი და სამუშაოს ასრულებს. ლოგიკური ეტაპების ქსელის შექმნა. სამუშაო სტრუქტურის შექმნა ჩვენ ეს უკვე ვისწავლეთ ორ breakdown-ს structure. აგრეთვე ხდება სამუშაო ეტაპების სტრუქტურის შეფასება. და თითოეულ ფუნქციონალურ მენეჯერთან ფასების განხილვა. შემდეგ ხდება ძირითადი სამოქმედო კურსის განსაზღვრა. და work breakdown structure ელემენტებისთვის დასაბუთებული ფასების ფორმირება. ანუ როდესაც ჩვენ ვაბობთ, რომ აი განსაზღვრავთ თითოეულმა ჯგუფის წევრმა რა სამუშაო უნდა შეასრულოს, ხო? შემდეგ უკვე ჩვენ განსაზღვრავთ რა ეღირება თითოეულ თანამშრომელს, რამდენი უნდა გადაუხადოთ, რომ ეს სამუშაო შეასრულოს, ხო? და შემდეგ ამ საბაზისო ფასების განხილვა ხდება ტოპ მენეჯერთან, ფუნქციონალურ მენეჯერთან და ხდება წრფივი პასუხისგებლობის ცხრილის შექმნა. ანუ დეტალური სამუშაო გრაფიკის შექმნა და ყველაფერზე, ყველა განსაზღვრულ სამუშაოზე მითითება თუ რა ღირს ამ სამუშაოს შესრულება. ეს ყველაფერი რეზულტატები უნდა იყოს დოკუმენტირებული ფინალურ რეპორტში. ეს არის სამუშაოს შეფასების 13 ეტაპი. რაც შეეხება ბიუჯეტს, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად ქვეყნის ფინალურ პროექტში, რომლის პრეზენტაცია გექნება მაისში, უნდა გარდა იმისა, რომ უნდა მიუთითოთ რა არის თქვენი პროექტის მისია, მიზანი, ორგანიზაციული სტრუქტურა, სამუშაო გუნდი, რომელზეც ჩვენ ბევრი მუშავეთ, გუნდის შექმნა, როგორ ხდება და ტრენინგება, მოტივირება, ხო? აგრეთვე უნდა იყოს აუცილებლად მითითებული რისკების მენეჯმენტი და მარკეტინგი, ანუ მომხმარებლისთვის ინფორმაციის მიწოდება თქვენს საქმიანობაზე. აუცილებლად აგრეთვე უნდა იყოს მითითებული თქვენი პროექტის ბიუჯეტი. და ეს ბიუჯეტი არსებობს 4 ტიპის. არსებობს გახარჯული ბიუჯეტი, არსებობს მენეჯმენტის რეზერვი, არსებობს გაუხარჯავი ბიუჯეტი და კონტრაქტის ცვლილებები. რა არის გახარჯული ბიუჯეტი? გახარჯული ბიუჯეტი არის ნორმალური საქმიანობის ბიუჯეტი, რომელიც სამუშაოს შესაბამისად გაწეულ ხარჯებს მოიცავს, ხო? ანუ შეასრულეთ რაღაც სამუშაო, შემოგივიდათ გარკვეული მოგება, შემოსავლები და ამ შემოსავლებიდან დახარჯეთ, ანუ გარკვეული ხარჯი დაფარეთ, ხო? და დაგჭირთ გარკვეული მოგება.
თავარი ფორმულა ეს არის, ანუ შემოსავლები, პროდუქციის გაყიდვიდან მიღებული შემოსავლები მინუს ხარჯები უდრის მოგებას, ხო? აქედან გამომდინარე, ნორმალური საქმიანობის დროს ბიუჯეტი არის გახარჯული ბიუჯეტი. გარდა გახარჯული ბიუჯეტისა, არსებობს მეორე ტიპის ბიუჯეტი, რომელიც არის მენეჯმენტის რეზერვი. ეს არის თანხა, რომელიც აღემატება მოგებას და არ უნდა დაიხარჯოს, უნდა აღირიცხოს როგორც დამატებითი მოგება და უნდა იყოს გამოყენებული რისკების მართვისთვის. თქვენ როდესაც დაიანგარიშებთ თქვენ პროექტში, რა რისკები არსებობს იმისა, რომ ვერ მიაღწიოთ მიზანს, ხო? ამისთვის თქვენ აუცილებლად უნდა შეაფასოთ ეს რისკები, ანუ როგორც ვისწავლეთ, რისკებს მიანიჭოთ გარკვეული ალბათობები, გარკვეული ღირებულებები და განსაზღვროთ ჯამური თანხა, რომელიც განსაზღვრულია რისკების მენეჯმენტისთვის. რა არის რისკი? რისკი არის პროექტის მიზნის ვერ მიღწევის ალბათობა და შედეგები. აქედან გამომდინარე, აი სწორედ მენეჯმენტის რეზერვში, აი ამ თანხაში უნდა იყოს განსაზღვრული თანხა რისკების მართვისთვის. ვინცობა და იმ შემთხვევაში თუ მოხდება რაღაც გაუთვალისწინებელი მოვლენა, აუცილებლად უნდა გქონდეთ თქვენ გარკვეული რეზერვი, მენეჯმენტის რეზერვი თანხა იმისთვის, რომ მოახდინოთ ასე ვთქვათ, დაფარვა თქვენი საქმიანობის, თქვენი თანამშრომლების ხარჯების და მოახდინოთ ეფექტური ფუნქციონალურობა და არ შეაჩეროთ საქმიანობა. რა არის კონტრაქტის ცვლილებები? კონტრაქტის ცვლილებები არის ბიუჯეტი, რომელიც ასოცირდება კონტრაქტის ცვლილებებთან და გამოიყენება, როდესაც პროექტის დროის დასაცავად აუცილებელია ბიუჯეტის განახლება. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ არსებობს გარკვეული სიტუაციები და მდგომარეობები, როდესაც აუცილებელია ბიუჯეტის კორექტირება, ანუ განახლება. რა დროს ხდება ეს? თუ ხდება იმაზე მეტი თანხის დახარჯვა, ვიდრე იყო განსაზღვრული პროექტის დასაწყისში, ან ხდება იმაზე უფრო მეტი დროის დახარჯვა, ვიდრე იყო განსაზღვრული პროექტის გრაფიკით. ჩვენ ხო ბიუჯეტთან ერთად პროექტის დასაწყისში ვქმნით გრაფიკს, ხო? განსაზღვრულ დროის რა მომენტში ვინ რა სამუშაო უნდა შეასრულოს, ხო მართალია? მაგრამ ხო ჩვენ ხო იდეალურ გარემოში არ ცხოვრობთ. აქედან გამომდინარე, ხშირად უკვე დაწყებულ პროექტზე გვხდება როგორც ბიუჯეტის კორექტირება, ასევე გრაფიკის კორექტირება. სწორედ ეს ცვლილებები უნდა იყოს გათვალისწინებული აი ამ ბიუჯეტში და გაუხარჯავი ბიუჯეტი. გაუხარჯავი ბიუჯეტი არის კონტრაქტის მიზნების ლოგიკური ჯგუფი, რომლის გამოვლენა არ მომხდარა და არის გაუთვალისწინებელი ხარჯებისთვის, ხო? ანუ ოთხი ტიპის ბიუჯეტი: გახარჯული ბიუჯეტი, მენეჯმენტის რეზერვი, კონტრაქტის ცვლილებები და გაუხარჯავი ბიუჯეტი. თუ მაგალითად გაგიხდათ რომელიღაც თანამშრომელი ავად, ხო? ყველა ადამიანები ვართ და შეიძლება ვიღაცა სამუშაოს მიმდინარეობის დროს გახდა ავად, ხო? რა უნდა ვქნათ ამ დროს? აუცილებლად უნდა მოძებნოთ შემცვლელი ადამიანი, რომელსაც უნდა გადაუხადოთ გარკვეული თანხა, რომ შეასრულოს ის სამუშაო და არ ჩაიშალოს ჩვენი სამუშაო პროცესი. აქედან გამომდინარე, სწორედ ეს გაუხარჯავი ბიუჯეტი არის გარკვეული თანხა ბიუჯეტი, რომელიც არის გაუთვალისწინებელი ხარჯებისთვის. მაგალითად, გაგიხილოთ ასეთი ნიმუში. პროექტის ჯამური ბიუჯეტი არის 1,000,000. სამშაოს შესრულების ვადა არის 12 თვე და აუცილებელია 12 რეზულტატის შექმნა, მაგალითად 12 შენობის აშენება. განხილოთ ახლა რეპორტი. რეპორტი, სტატუსის რეპორტი. სტატუსის რეპორტში მითითებულია, რომ დახარჯულია $800,000. დრო, დახარჯული დრო არის 6 თვე, ანუ 12 თვიდან 6 თვე უკვე გავიდა და შექმნილია 4 რეზულტატი, ანუ აშენებულია 4 შენობა. აი სწორედ ეს არის სტატუსის რეპორტი, რომელიც გვიჩვენებს, რომ სტატუსი მიმდინარე პროექტის არის არადამაკმაყოფილებელი, გამომდინარე იქიდან, რომ თუ თქვენ დროის ნახევარში შექმნით 12-ის ნაცვლად 4 რეზულტატი, 4 პროდუქტი, ანუ მაგალითად ააშენეთ 4 შენობა, ხო? არის ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ მომავალ 6 თვეში 8 შენობის აშენება ვერ შეძლოთ, ხო? ხო მართალია? თან მითუფრო რომ ნახევარი თითქმის ბიუჯეტის უკვე დახარჯეთ. აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომ არის აუცილებელი მონიტორინგი და კონტროლი ხარჯების,
რომ დროულად გამოავლინოთ თუ რაღაც არის შესაძლებელი და აუცილებლად დროულად მოახდინოთ შესწორება და კორექტირება. რატომაც მიწერსო დრო აღარ დაგვრჩა. არა, მიგვითითეთ რომ upgrade მიგვითითეთ და unlimited time გვექნება. კარგი. როგორ ხდება რეზულტატების შეჯამება? მოკლედ გეტყვით, რომ შეჯამება ხარჯების კონტროლის ხდება ვარიაციებით და ინდექსებით. ვარიაცია არსებობს cost variance და schedule variance, ანუ გრაფიკის ვარიაცია და ხარჯების ვარიაცია. ეს ფორმულები მითითებულია დაფაზე, აი, და აგრეთვე მითითებულია თქვენს პრეზენტაციაში. მეილზე აუცილებლად შეამოწმეთ პრეზენტაცია, კარგად წაიკითხეთ, რას ნიშნავს ვარიაცია და რას გვიჩვენებს ინდექსი. ინდექსი